პირველი იანვრიდან სათამაშო და გასართობის სტრიმები გადავიდა მეორე არხზე. Amiton, quelas, vins am videos nahaut, arcerași am videos, arcerași, da, comentarii, kneba meori arhis linkita, camuicere, quelas, urmesimal, visat tamași kindat, șegliat, meori arhse, katmokudeta, itamașo, chuentaneptat, pes mobile, pipa, jetirda, blaustar, ita se șemdek, comentarii, aris, meori arhis, camusaceri, linki, camuicere, chueni, pes mobile, da, satamașo streamebis, geostream, geostream, მეორე არხი. Ახლა კი ვიდეო. Მოგესალმებით. PES Mobile-ის საზოგადოების წევრო. Ამ ვიდეოში მინდა გკითხოთ, თქვენ რომელ გუნდს ირჩევთ Match Day-ში, რომელი ქვეყნის გუნდი აერჩიეთ და რამდენი ჰქონდა ამ გუნდს squad value. Magalitat ekhla amtsutshi tkuens situatsiin avirchie Germaniis eronul nakrebi, ratkan beori mqaws germaneli 46-6, aseve shegvile shemdeg mitset eventi da akedan vigatsebi shemoiqos, magalitat Mülleri 800-iani ar qolia da 400-ians chavanatslevt, aseve Rummenigge mqaws, Mateusi mqaws 800-iani, Beckenbauer ratkona sheiqvandnen, Oliver Kahn-i sheuqvania თვითონ და ნუ დანარჩენი ყველა ადგილზეა 58.8. მე ახლა ამ გუნდს დავაწყობ, ვითამაშებ Match Day-ს და ნახოთ რამდენ მატჩი დავხურავ Match Day. Ასევე კომენტარში დამიწერეთ თქვენ რამდენ მატჩი დახურეთ ეს Match Day. Ну, ай, მაინტერესებს თქვენი კომენტარში დააკომენტარეთ თქვენი squad value რამდენია. Аба, შემდეგ ნახოთ ვის რამდენი გექნებათ squad value. Პირველ Match Day-ში შეხვდა საფრანგეთის ნაკრები, რომელიც 3-1 სამართლიანობის პრინციპით დავამარცხეთ. Ну, ეს კი ჰაილაიტებია, ну, ჩვენი რუმენინგე საოცარია, აქ საოცრად უტევს და ну, საოცრად ამ ადგილიდან რუმენინგეს აცილებული ბურთები არ მინახავს, მეტუმეტეს Match Day-ში ყველა ფეხბურთელი მწვანეშია. Tu lurgia, e sari zemot raca, rogori perit sari stami zeret komentarși. Moglet da, a ca haen rumeningem, 6-a da margevena pechit, 6-a da margevena kutxeși gașce da. Nu, a Cristiano Ronaldo ze saubarit zedmetia, nu, sopilo sau gata pechpurtel ma, zona storo ba agad gina kiara da ukacera da kara gudgenia turme, da akedan turme Steven Gerrard za gudgenia, zona storo ba nahet marcxena pechit, marcxena kutxeși se 6-a gașce da, აქ უკვე ანგარიში 1-1 გახდა და შემდეგ აქ უკვე წონასწორობა 2-მდე გაზარდა, უპირატესობა უბრალოდ 2-მდე გაზარდა კალცაინ რუმენინგენ, სადაც დავწინაურდით და უკვე 2-1 ვიგებდით. აქ უნდა აღვნიშნოთ გნაბრის ულამაზესი პასი და ჩემი საფირმო მოტრიალება და აქ უკვე მარცხენა ფეხით, მარცხენა კუთხეში შესანიშნავი შესრულება და აი ეს ჯერიმა, რომელიც ჩემმა მოწინააღმდეგემ მათ კი უყურა ლოთარ მათეუსის უბრწყინვალე შესრულება და საბოლოო ანგარიში 3-1 პირველი Match Day მოვიგე დღეს. აბა ნახოთ რამდენ ქულას მოგცემ ჩვენი Match Day და 1161 რეიტინგი 2075 ქულა მოგცა პირველ თამაშის მოგებისათვის. Აბა ვნახოთ, გავაგრძელოთ მეორე თამაში, მესამე თამაში და ასე შემდეგ. Რამდენ თამაში დავხურავთ Match Day-ს? Მეორე თამაშიც დასრულებულია, ნუ ბრაზილიის ნაკრები დავამარცხეთ 2-0, განადგურების შანსი ჰქონდა ბოლო წუთზე, მაგრამ ნუ რუმენინგეთია ვერ ვითამაშე ისე როგორც საჭირო იყო და რა თქმა უნდა 2-0 მოგებათ საკმარისია თამაშის მოსაგებად. მოგეხსენებათ, აქ პირველ წუთებზე კი არა და თამაშის პირველი ნახევარში 21 წუთზე კალც აინ რუმენინგემ უბრწყინვალესად, ну, შეასრულა, რასაც ქვია, მარცხენა ფეხით, არა, მარჯვენა ფეხით და ისევ უპირატესობა 2-მდე რუმენინგემ გაზარდა ლეროი სანეს ასისტით. შესანიშნავი გოლი გაიტანა რუმენინგემ. რუმენინგი ასეთ თამაშებში კლასნია ძალიან, ну აქ განაბრისაც ქონდა შანსი და იმ კუთხიდან საიდანაც რუმენინგემ გაიტანა, ამან ვერ გაიტანა. Ну, ხედავთ განსხვავებას რუმენინგესა და
Gnabris Shoris. Nu, aba vnahot ramden kulas mokcems Konami da match day daihureba tu ara. Nu, ratingi 1163-ze avida, romezat me zalyan det quratghebas aro aktsev mokexsenebat ratings. Nu aseti gachetvebi PS Mobile-is akhasiates da egreve vahatilar chotati gamecheda da gamilaga, nu magas quratghebas ar miwaktsev ta ratkma unda. Da tavelo dot randin kulas dagvitses chveni PS Mobile. Goni gadatvirta mouzevs ekhla. Tavelo dot. Chvenma lodinma gamoiqo shedegi. Da 2775 kula dagvitsera. Da es is იმის ნიშანია, რომ ჩვენი match day ორ match-ში დაიხურა. Ნუ manager skills მე არ ვიღებ, ძალიან ბევრი გამაჩნია. Მოკლედ, თქვენს თქვენი გამოცდილება, თქვენი გუნდი, რა გუნდი აერჩიეთ, გაგვიზიარეთ და თქვენი გამოცდილება, თუ თქვენ რამდენ თამაში ხურავთ match day-ის. აბა ყოველას წარმატებები, არხის გამოწერა და გავიტნეთ და ამ ვიდეოს შემდეგ მოგეხსენებათ, ეხლა გადის მეორე არხზე PS Mobile-ის სათამაშო სტრიმი. ვისაც PS მეორე არხი გამოწერილი არ გვაქვს, აუცილებლად გამოვიწეროთ და ვიდეოები დავალაიკოთ. მადლობა წინასწარ გაიხარეთ. მოგეხსენებათ პირველი. Მოგესალმებით FIFA-ს საზოგადოებო. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ FIFA 2022 Mobile-ის გამოსვლა. Მეორე რიგში მინდა ძალიან გთხოვოთ, რომ ეს არხი გამოვიწოროთ, სადაც FIFA-ზე ძალიან ძალიან ბევრი სიახლეები დაიდება, ასევე FIFA 22-ით თუ ნახულობთ PS ისა კომპიუტერის FIFA-ს სტრიმავ. Ანუ ის პრეტენზიები, რომ PS-ის არხზე იდებოდა თქვენი ვიდეოები, გავითვალისწინე და მეორე არხზე გადმოვიტანე FIFA-ს ასე თუ ისე კონტენტი. Ნუ, ეხლა კი როგორ გადმოვწეროთ FIFA 2022 Mobile-ი, ვისაც Play Store-ში არ განახეთ. Შევდივართ Play Store-ში, მაგალითად შევალ ახლა მე და მაგალითად წერ FIFA 2022 Mobile. ვა, არ განახა. Შევდივართ თუნდაც FIFA Football და აწერია, ხო? Ну, არც ასე განახეთ და ძალიან ბევრი რა სხვადასხვა FIFA, მეცადე რასურად წერდი FIFA 2022 Mobile. Ну, არ განახეთ. Შემდეგ გადავდივართ ჩვეულებრივ Google-ში, წერთ FIFA Mobile 2022 Download Play Store, ვაჭერთ პირველივე და ნახეთ ჩვენი გენიალური მონსტრი FIFA Mobile ჩვენთან არის. Ну, ეს მეთოდი ამართლებს Android-ზე. Ну, წამოვა ახლა iPhone-ზე როგორ ჩავწეროთ, კითხები iPhone-ზე არ ვიცი. Ну, მე ვარ Android-ის მომხმარებელი და ამიტომ Android-ს ვაქცევ ძალიან დიდ ყურადღებას ხოლმე და რაც მაქვს ტელეფონში იმით ვსარგებლობ. აბა წარმატებები ყველამ და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეს. ყველას უღრმესი მადლობა. გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის არხი, სადაც FIFA-ზე ძალიან ბევრი სიახლე დაიდება. წარმატებები ყველას FIFA Mobile-ში.